Patomishanadronobashi, Shasulis Ramo Gonios, Mosahlobas, Ahalt Eseptan Shergurbaut of Tourist Zone at Motrobis, Procession Gonioshi, out of Parehebis at Bosnabis Moslam in Dinarobs. Mosahloba Bosnabishan are shown a basset hostel at his Mary Goniolips, Saralis Anas Raulabas Birteba. Mashem de Gratzgonio, administrative at Batumis, has Repshimo exakalakism, Taurobam territories, tourist Uzon at Motrobagatswita. Out of Parehebis, the Pirutrobis had gone with the Shem de Gonioshi Bosnebis Moshla Daitsko. Hobis Garish, Darchen and Bosnebs, Musahleo, Betreda Ramedara Jobs from Mosavali Pirutumarga and at Guros. Nagwetevi, Kergarajevi Dingas, Magras House, Shem de Garajevo Maxi. Maria Horebita Bosnem Simadgan, Bosanum Dimingas Sagoneli Samusham, Sara Sagan, Sagoneli, Modiano, and Michel Rumari. Ахлаво ეზაბორების აქციო და ერთ ორი კვირის მერე დაგობიდან ორი კვირის მერე კი არჩევნებამდე მან გაპიქს მომცემ იგი და ცხრაანში დღესაც არ აქვს გარაჟების ფული მიცემული ავტოფარეხების დაანგრევის მიზანი კეთილმოწყობა იყო თუმცა აფსაროსის ქუჩის მცხოვრებთა თქმით ეზოში კანალიზაციის გახეთქილი მილი ანტისანიტარიას ქმნის ეს პრობლემა მას შემდეგ გაჩნდა რაც ქალაქის მერიამ ამუბანში კეთილმოწყობის სამუშაოები დაიწყო მუშაობდა ჩვენთან New Energy ახალ მილებს აწყობდა საკანალიზაციოს და მან დააზიანა ამ 300 ოჯახის საკანალიზაციო ძველი საკანალიზაციო მილი და დატოვა ისე ბათუმის მერიის ზედამხედველობის სამსახურის ადმინისტრაციის განყოფილების უფროსი ამბობს რომ მოსახლეობას არალი აუნაზღაურდება ბოსნის მეპატრონე 500 ლარს ავტოფარეხის და ბოსლის კი 1000 ან 1500 ლარს მიიღებს საკომპენსაციო კომისიას ჩვენი ინფორმაციით ამ დღეებში დანიშნულია სხდომა და გადავცემთ იმ მასალას რაც არის შემოსული განცხადებები და როგორც ავტოფარეხის მეპატრონეობა მიიღეს კომპენსაციები დადგენილი საკრებულოს დადგენილებით თანხებით ის ასევე განხორციელდება გაიცემა კომპენსაციები ბოსლებსაც და ბოსტნებსაც. გონიოს მოსახლეობა ხელისუფლებას ბოსტნების შენარჩუნებას თხოვს, რადგან ეს მათთვის შემოსავლის ერთადერთი წყაროა.